Qu'est-ce que tu fais? Donne-moi. Marie-Belle? Marie-Belle? Qu'est-ce que c'est, papa? Viens à moi, chérie. Je viens, papa. Bonjour, monsieur. Bonjour. Comment ça va? Qu'est-ce que vous voulez? Vodka. Passez mon nom, monsieur. Pour votre cas, monsieur. Merci. Permettez-moi, vous m'ouvrirez par couverture. Aujourd'hui, il fait froid. Non. Laissons tout. Risky. Valentine. Comme vous voulez, monsieur. Méchant. Je paierai lui. Comme vous voulez, monsieur. Pas whisky. Merci. Vous pouvez regarder à ma fille, mademoiselle. Oh, avec plaisir, monsieur. Merci. Pourquoi c'est pas toi, tout à fait, pour qu'on puisse tomber dedans de vous. Smeni et Princess Affair, Raymond. Duguay. Publicis. Полковник, мы журналисты готовы. Так мы... Гайд Валицин, это пенс Гангар Гулебашин, холод, а ты тут я. Петер, передо мной так мы загадали. Чем и цели лебис, цинг над гамок от небас лапы. Мерит, чем и цели, а даг их марут. Минда Робертс, Кавказ и Сада Цинази, и Субадлом Цотнес, холод, все салали, чем и цели не сатвис. Мы твилет. Московида, там и були Сакартвело. Raymond Duguay. Это твенги, да, патрон. А то сразу от дерти, от да отхит лебис карту лебис. Хоть вас жилета, твенги твали, да? На, на. На цело брюки. И се эс, чем и цирита ди тема. Че са не шнави. Грави сах, со всех ла Европа ши. Са карту лоб. Угод, меда твен, полковник. Тиях, меда твен. Сам цухарот. Дия, самцу харот. Европис парт, Кавказия сахлад, цители русети дай патрон. Да патроны биса, да патроны бис рамогах сэпут. Грамая сэти геноцид, рогори с русет ма моут хэс картулемс. Тэмур лэнгис, швиди шамоса биса сахлад. Сад ихо Тэмур издро савдени ярахи да кацискули сашуалеба. Ли моги худеба адамијанс, брмат мог медев да антанта. Картолепс ром сао цари тавгаци руар гамо е чинат. Европаши, доминантат, Кавкасиса, Сомхеби ми е штат политикосемс. Тко е наргина хат ракнес картолема? Ракнес. Сис хлис руканас кнел цветам да и муцолес. Мере? Ия. Ձվելի արիստոգրատիս 80% միձաշի չէ։ Եպատոր։ Չան մագարի գլեխովա գաճանան։ Իյա։ Արկավում, Սամուզեում ոջախեպի դա իգլեսի է մոնաստրեմի, իրծմին դատ գայիցած։ Կան մոս շիգնան ուսետմա։ Թխեմ դվ Майнц мой полебен, полковник. И че тге там хмебит? Ауханел суткам, схода шорис. Сау кетесо мео марс. Картвели ше излеба мокола, маграм, верда им орчилеб. Арада, рогори лагеби ярин, ара. Рогори артистуле. Атаска чи гаму арчев картвелс, ми хура мохорит. Да ми ухеда от амдени убедруби саме. Абогмели картвели арц минахос. Марталик дзандебит. Омши цу... Ашпан дуричет. Браво, мисе. Браво. Абрубат мазвит. Дидемулат бадзавт.
იცით, ბატონო დუგე, მე ამ ხალხის ისტორიას კარგად ვიცნობ. ქართველები თავისუფლებისათვის ბრძოლაში ბერძენ განახევრებულან. გამეოთხედებულან კიდეც, მაგრამ ხომ თქვენი თვალით ნახეთ ბრძოლის როგორი უნარი აჩვენა მთელ მსოფლიოს. ისე რას ფიქრობ პოლკოვნიკო? ბოლშევიკურ წუმპესაც გაუძლებენ? ის რაც რუსებმა იქ ჩაიდინეს, ეს უფრო მიზან მიმართულ გენოციდს გავდა ვიდრე ქვეყნის დაპყრობას. კარგი იქნება ქართველები ამ ვაკხანალიიდან ჭკუის სასწავლებელს თუ გამოიტანენ. გაუძლებენ თუ არა. როდესაც ერს ასეთ საუკეთესო ნაწილს გაგიჟუჟავენ, ეს ყველა ქვეყნისათვის დიდი დანაკლისია, მაგრამ მე მჯერა ქართველები თავიათი საოცარი ცეკვა სიმღერებით კლავაც იულად მოიპოვებენ. თავისუფლებას და ერთ დღესაც ისეთ ნებას გვაჩვენებენ და იმაზე უფრო მეტსაც, რაც აქამდე გვინახავს. ო! მონტიანშ მაბელ მაგიბელ. ხომართლა? ხომ ვერ მეტყვით, სად შეიძლება პოლკოვნიკ ჩოლოყაშვილის ნახვა? რამდენადაც ვიცი, ის ახლა საფრანგეთშია. დიახ, პოლკოვნიკ, ვაგახლოთ. ოსტაუს სანატორიუმში ყავს. გურნალობა. ჭლექიებს. იცით? ამბობენ, ნოსტალგიამ შეჭამა. ის ახლა ალბათ ფიქრები თავის მამაპაპისეულ სოფელ მატანშია. ინახავთ, ბატონო ჯუგე, ჩოლოყა ან სათავადო? ვიახ, პოლკოვნიკო, როგორ არა. კახეთში. ქრისტიანობისა და მაჰმადიანობის საზღვარზე. როდესაც პირველად გაჩნდა იდეა ამ სპექტაკლის, გურამ ქართველიშვილს, ავტორს ამ ნაწარმოების და არაჩვეულებრივ ისტორიკოს და წერას, მითხარ რომ გინდა დავწეროთ პიესა და დავდგათო. არანაირი აი შეკითხვა ერთი წამით პაუზაც კი არ გაჩენილა. იმ წუთშივე გავაჩერეთ სხვა სპექტაკლები, სხვა გეგმები გადავდე და დავიწყეთ ამ სპექტაკლის დადგმა. ისე დავიწყეთ უკვე რეპეტიციების სცენაზე, რომ პიესა არც იყო ბოლომდე დაწერილი. ბოლომდე კი ნახევარც არ იყო დაწერილი. იმდენად თითქოს თავისთავად ყველასთვის იყო არცერთ შეკითხვა ჩვენ შიგნით არც დაგვისვია საკუთარ თავთან, რატომ უნდა დაიდგას ეს და რატომ არა და ასე შემდეგ. თითქოს თავისთავად, თითქოს აი ბედის წერით მოხდა ეს, რომ ეს აუცილებლად უნდა დადგმულიყო სწორედ მაშინ, როდესაც დაიდგა. და რეპეტიციების დროსაც მთელ დას და ბევრი ხალხი თამაშობს სპექტაკლში ძალიან, მე როგორც მეჩვენება ქონდა ისეთი შეგრძნება, რომ კეთდება რაღაც ამ მნიშვნელოვანი. ძალიან საჭირო ჩვენ ქვეყნისთვის თუ რაღაც, მიუხედავად იმისა, რომ ამაზე საუბრები არ აქონია. არც არავინ იცოდა სიუჟეტი ბოლომდე, მათ შორის მეც. გურამი ისდა მაღლა ოთახში და წერდა ამას ყველაფერს და ნელ-ნელა აგზავნიდა სცენა-სცენა და ნელ-ნელა მივიწევდი წინ, როგორც მკვლევარები რა მოხდება. არც კი ვიცოდით ბოლომდე კარგად. ჩვენ მსახიობები მიჩეული ვართ ხოლმე პირველ რიგში, პიესას ვიღებთ ხოლმე და ამ პიესიდან გამომდინარე ვიწყებთ ხოლმე ამ გმირის აღმოჩენას, მის თვისებებს, რა სოციალური წარმოშობისა და ასე შემდეგ. კაკუცაზე პიესა ასე ვთქვათ არ ქონია, როცა დავიწყოთ მუშაობა. და რეპეტიციების პერიოდში იწერებოდა და ამიტომ იყო ჩემთვის პირადად ძაართული, იმიტომ რომ მე წინასწარ, ესე იგი, შეიძლება ითქვას, მზად არ ვიყავი. რეჟისორთან ერთად გავდიოდით იმ სამუშაოს, რასაც რეპეტიციები ქვია და პლუს კიდე გარკვევა ქვია მთელი იმ სიტუაციის, თუ სად ვიმყოფებით. შეიძლება ითქვას, ცოტა დაბნეულიც ვიყავი, იმიტომ რომ არ ვიცოდი რას ვაკეთებდი. მაგრამ მიუხედავად ამისა, მეხმარებოდა ძალიან ის მწირე დოკუმენტები, რაც ქაკუცაზე არსებობს საერთოდ. შეიძლება ითქვას, რომ ბოლშევიკებმა ძალიან ბევრი გააკეთეს იმისთვის, რომ მისი სახელი საერთოდ ისტორიიდან ყოფილიყო წაშლილი, მაგრამ ეტყობა მაინც ქართველებს გენეტიკაში აქვთ, ეს ყველაფერს ვერ წაშლი და ის, ვინც მათთვის ძვირფასია, იმას მინარჩუნებენ. და რა თქმა უნდა, რაღაც დოკუმენტები არსებობდა და მომიწია ამ დოკუმენტებს
თან გაცნობა და ძალიან მეხმარებოდა თვითონ ქართველიშვილიც, რომელიც პარალელურად წერდა პიესას, ლევანიც, მაგრამ ერთი სურათი მინდა გამოყო ძალიან კაკუცასი, ეს იყო ბოლო პერიოდი, როცა ის უკვე ჰოსპიტალში იყო, საფრანგეთში უცა არის. მისი სახე ამ სურათზე, მე არასდროს არ დამავიწყდება მისი სახე. რეალურად ჩემთვის მთელი ამ სამუშაოს პერიოდში ამომავალი წერტილი ამ ხასიათის იყო ეს სურათი, რომელიც მე ვნახე. ოჩარ სიმონ, ოჩარ. აუ კონსტანტინე აფხაზი. კაი ხოსრო ჩოლოყაში. ჩემი ძმა. აკუცა, რომელი ჩოლოყაშვილისა? მატნელი გახალოთ პროტოკოლზე. იოსების ვაჟი. მატნელები, მოცეკვავეები და მეომრები. კარგი ვაჟკაცია, იოსები. ეს გვასახელე კაკუცა. ვეცადე კოტე ბატონო. თქვენ თუ არ ვწდები ილიას ნიშვილი ბრძანდებით. დიახ. დედით ჭავჭავაძე გახლავართ. კაკუცა, როგორ მოგწონს შემი ცხენი? ზელიმხანი. ზელიმხანი მშვენიერი ბედაური. ოდა ეგეთ ბედაურს შენარი მხედარი მოუხდება. დღეიდან ეგ ცხენი შენია. გიმნაზიელები ხარ? დიახ, დიახ. დიახ, დიახ. სწავლო. კი, სწავლო. კი, იკლავენ თავს. იცნობდეთ ჩვენი საუკეთესო ოფიცრები, გიორგი მაზნიაშვილი, დავით ჭავჭავაძე. აღდი მეუმრები არის. ერთთან ხმი. ჩერჩმა. სამხედრო საქმეს როგორ უყურებთ, მათილები? ომის სწავლას ვაპირებთ რა. ეხლა, ყურიდან. ჯო. რომელიმე პარტიაში ფუდის რომ შეგიგდონ, ახლოს არ გაეკარო, დაიგეთ? არა, პარტიაში რა ფუდი რომ მოდის? ბევრი მეომარი ჭირდება. თქვენ კი ფიქრობდით, ბატონ ილიას მოვაწონებდით დღეს თავს? რატო არ მოვიდა ხომ შედობა? ილია შეუძლოდ გახლავს. საგურამოში ბრძანდება. ისე მაინდამაინც არ ჩვენ დავანებეთ წამოსვლა. ამათთან მურობა არ იქნება. ოხეს რა ვითხები გამოზარდა ჩვენში. რუსულმა სოციალ-დემოკრატიამ. ეგ უფრო იმ სენსაგამს. ანზე რომ აგეკრობა და რომ ვეღარ მაიშურებ. სოკოს გოგირდი მაინც. ამა რა გოგირდი ჩანდა. ილია ძამას არ აქვს. ეგენი. ამ დაკუცმაცებითა და დანაწევრებით ქვეყანას რომ აშენებენ, მე იქ წილს ნუ დავიდები. დალე ბიჭო, დალე ოპტიმე, ოპტიმე. მაში დაშა. მომწონდი ხმატულებო. ახლა დავედი. დავედი ბიჭო. ახლა მომწონდა გასული. რა თქმა უნდა, ერთ სპექტაკლში ვერ მოიცავ მთელი მეპოქას. და მართლა საინტერესო პიროვნებებით იყო და ტრაგიკული იყო. და გამოხმაურებაც იმიტო იყო, რომ ადამიანებში ჩვენს ერში დევს აი ეს ტკივილი 21 წლის გასაბჭოების, შემდეგ 24 წლის აჯანყების, რომელმაც ვერ მოიტანა გამარჯვება, იმიტო რომ როგორც ეხლაც მაშინაც დაქსაქსულები ვიყავით პარტიულმა ნომენკლატურამ, სხვადასხვა პარტიებისამ, რა თქმა უნდა, მაშინაც ცუდი როლი თამაშა ჩვენი ერის განვითარებაში. რაც შეეხება ჩემს პერსონაჟს, თითქოს პოპულარული იყო კოტე აფხაზი ქართველებში. ნუ ყველამ ვიცოდით, რომ აი გენერალი კოტე აფხაზი და ვიცოდით ის, რომ ის იყო ილია ჭავჭავაძის დიშვილი. და რო იყო ერთ-ერთი თავდადებული 24 წლის აჯანყების მოთავე იყო. მაგრამ
შემდეგ მე ვთხოვე ისტორიკოსებს და მადლობა მინდა გელა საითიძეს უთხრა, მან მომაწოდა მონოგრაფია კოტე აფხაზთან და აღმოჩნდა, რომ ჩვენ თურმე არ ვიცით ჩვენი ისტორია. ჩვენ არ ვიცნობთ თურმე ჩვენ ქვეყანაში თავდადებულ პიროვნებებს, რომლებიც თქვა არ არიან ესე პოპულარულები, როგორც თუნდაც იმ პერიოდის თქვა ექვთიმე თაყაიშვილი, თქვა ილია ჭავჭავაძე და ასე შემდეგ. თურმე არანაკლები საქმეები უკეთებია ამ ადამიანებს, რომელთა სახელებიც არ არის შემონახული. უნიკალური პიროვნება, რომელიც ძალიან რთულია რომ განასახიერო მსახიობმა. მსახიობისთვის ალბათ ჩემთვის პირველ რიგში, ვინაიდან მაინც გმირია, ვინაიდან ესეთი დიდი პიროვნება, მე არ მიუდექი მას, როგორც გმირს, ასე ვთქვათ, გმირის თამაში ჩემთვის მე ვთვლი, რომ არასწორია, იმიტომ რომ პირველ რიგში უნდა ამოიცნო ადამიანის ბუნება, მისი ფსიქოლოგია და მისი სამყარო და გაითავისო და გახდეს შენთვის ეს საინტერესო და შენი გახდეს, რაც ყველაზე მთავარია. და მხოლოდ ამის შემდეგ თვითონ სიუჟეტიდან გამომდინარე ადამიანი ჩნდება ან არ ჩნდება გმირად. ესე მგონია, ეს არ ცხოვრებაში მგონია, რომ ესეა. ორთავთვალი სინათლე რაზე და მოგი წვენია მე შიორ გამინა შემარგე რა ერთი ღირი პაპიროსი რა. ოტე აფხაზი და ექვთიმე მოძღვარი იყვნენ სუხელ გუბერნიის პოლიციის უბრუსთან. დადე. ჩიტებივით მომრავლებულანო ტერორისტებიო. მაუზერი ხა ვერ ვიჭერდო და ქვითკაცის პრემის ადვიპოვოთო. საქმე ძალ გამოიწიეს, მომიგდი. არადა ბიჭო, მართლა ქვებით რომ ჩაეკოლათ ილია. ოდა ვიღაცა ზუსტად ეგუნდოდო რომ ერის мама მუშებს ჩაეკოლათ. ბიჭებო! ბიჭებ! დაი! ეს არის. აკუცა. კუდი ვიპოვე. რაო? რა კუდი ვიპოვე შემართა კუდო? დადა. აი ამის სოფელი როა კრიჟანა ძვარტო. ის გამაიჭირეს ჩვენა მატნევნა მუშება. აი მანა თქვა ვინც არის ილია შანქულავი. დავიჭირე. იმდენი პაპური უთ. იმდენი პაპური ვიუთ. სუადგზე დავა ქოვინე ყველაფერი რა. რაო? რა გორაზე თუ ეგრეი ჭიჭიკა. მაუზეზე ხოსული იმღერებს. გაკუცა. აი საბადო. ვინ არის შანქულავიო? დადა კალე ქვია კალე ვიტო მუშა რო არის რა უნი ფოს ეძახიან უნი ფოს ვი კალე საშა ვიც რომელია კუზიანების ოჯახი როა რა გიმნაზიაში რომ მოდიოდა ხოლმე გამო სოციალ დემოკრატებულ კოლიასთან აიგარია აი ბიჭო ეგა არა მანდეგრი ადულად არ არის მე მოსაკე მე მაგისი კუზიანი ცოლშული არ ვიცი მაგრამ აეგ კაცი კაცის მკვლელი და ტერორისტი როა ნახტათ ვიცი არა ბეჭა ცხენის ნალბანს მიუგზავნინენ ილიას ჩასაქოლად რა ძმაო ეგ საშიში კაცია აი მაგის დაუსჯელობა არ იქნება ეგ თუ სოციალ დემოკრატების ჯაშუშია ჟანდარმერია მაგას არ დაიჭერს მოხედავ პული არ აიბარდება არა კაკუცა მართალია მაგის დაუსჯელობა არ იქნება მოდი ავაყროლოთ მაგის უნი ფხოდე დავატი რა იყოთ რაიცა ბადუ ისე იწეწება ქვეყანა რომ ერთ დათვალო წინ იმდენი ყამდეს ასაკროლებელი. ო რა, დავიჭიროთ და ვცემოთ. ხო? ოღონდ მაგრა. ო რა. ნაცებიც ამყავა. გაბაწრულიცა და აქ მიგდია რაჭველის ეტლში. ვინ რაჭველის ეტლში ბიჭო, ახლა. ჩვენ მასმაძეს. შენ გაბაწრე. გაბაწრე. რა იყო მაისმაძე და მესმარა თქვენ რა მოსიყვა აი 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 ბიჭებო მოდი სახლში აა გავაბაზე ეს რა აკე გამაიყვა დაკი შემოგაკეთ კაცო. მას რატომ არ იგებს, ა?
ხმაზრა ბრაბოიროს გოჟო. პირუკა ჯინჯები და მოუდები, ხა? ე, ვახში ასაკა. რა უკო თან უპატრონოს? ე, რა უკო? რიგი ყვა დაილია კაცო. მოვა დიდი ლოდი და გადაუდა აი ბატონო. ე, დროზე გადაუწყვიტე და რამე თორემ არ დავიდო მამის უსგებიცები. გაჭველო. თოკი გეკნება რამე ეთჩი. თოკი? თოკი რა? თოკი კარგი მაქვს, საკუთა შემოველე, მაგრამ ამონი ფოზე ნუ გავა. თოკი მაი და გაჭველო. თოკი რა? ესე გაჭველო გამოდი. დროზე მოხარ თოკია. ბიჭო, დაიჭდა. დაიჭდა. აი ეს მოსვას დაიწყებს და ყველა დაინახავს აი მონიფხოს. ო, სიმონიკო, წადი შენ თუკნებს ჩამოვარ. სიტყვა დატოვე. ო, ილიას ჩაკოლოს მსურველი, აი ამა და ამ ხიძე მიჯაჭული ამერანე ვითარო მეტი. აი და ამაცალობე, აი და ამა. წნებო, ილია მეგონე თუკუცასი, ნიროს ხარ. ამი ისაფრე. იტანაცა. ალბათ ერთ-ერთი ყველაზე საამაყო სპექტაკლია. რომელსაც ყოველთვის ხავს მაყურებელი, არასდროს არ მახსოვს რომ რომელიმე სკამიც არიელი ყოფილიყოს ამ სპექტაკლზე. მე მახსოვს ყველაზე მეტი სიამაყე ჩემთვის იყო, როცა პირველი თუ მეორე რამოდენ სპექტაკლის შემდეგ დაიშალა მაყურებელი, ბავშვები გადიოდნენ, პატარა ბავშვები ტყუპშობლებმა წამოიყვანეს სანახავად და ორი ბიჭი ერთმანეთს ელაპარაკებოდა. შენ გამოხვალ რომ გაიზდები, მე გამოვალ ოფიცერი. და მე გამოვალ მეორე მოხდა, მე გამოვალ კაკუცა ოფიცერი. ძალიან მგონია ამ ორ ბავში თუ ეს სურვილი აღზრა ამ სპექტაკლმა, მე ვთვლი რომ მან თავისი ფუნქცია 100-ზე მეტი 1000%-ით შეასრულა. თუ სადმე არის სცენა, სადაც შეიძლება თამაში ყველგან იყავით და ყველგან თქვა დღეს აქ ქართულ ადამიანს მოთხოვება ესეთი პატრიოტული სპექტაკლების ფილმების თუ რაღაცებით მაგდაგვარი რაღაცების ნახვის. ახლა ესე იმსება და ახლა თორე ახალგაზრდა თაობა დადის, ეგ არის ყველაზე. და თვალი თუ გამოგეპარა პარტიისკენ, ახლა ახალგაზრდა კაცი როდესაც ცრემლია თორე კონტროლი, თქვა ის გულში რაღაც ნაპერწერო კიდე აღერჩენილი ეს ქართული და ეროვნული. აბა, დადი გოგო იქით. ამ დაგო თარიშება? ხო? ყურებები? თენი ისაც ყველა გავდივართ. მაზეგ დილით ალბათ უკვე რუსეთის სტეპებში ვიქნები. ნინოსთან როდის ღაბირებ და მშვიდობებას. ამაღამ შენ პირდა მოვალო. ამაღამ როგორ მოვა? ილია მეგონე თუკუცესის გალავას ეგრე გადმოაფარფატება და შიგნით შენ არავინ შეგიჭებს. ნინო სიტყვა რომ სიტყვა იმიტომ მიყვარს. მოვა. ვიღაცა რომ დებით გამაგებინეთ. ვის დაულოდებით ლელოს კატეგორიაში.
არა, მე შენი აღარა ვარ. ველგან დაგვიანება სადაური წესია, ოფიცერო, ტიკოვანი. ბიჭო, მაიმუნი და ესეთი ზანტი, ა? მე ხარ მინდა. აგაბოს მინდა? არა, ო. თავადო ახლა მთავარია ომში არ დაგვიანოს. მორე მან დაგვიანებას თავისი მიზეზია. რა მიზეზი? სიმონიკო, ამჯერად გამძლა დებატიება. ა, თეკლა ხომ არ ნახე, ბიჭო? რა? ლევო, ნახა კიდევაც? ცოლობასაც დაითანხმა და არა! აკუ ძალა! ეხლა ნამდვილი არწივები არიან. მარტო ერთი მაიმუნი გვირებია ბატონო ქუჩაში. შენი ძილას იძარე ხო? ას გაოჩიგი. მინა. ვარნა. შემოაგორე. ეხლა მითხარით ვინ რას აწევს? ჩემი ძმა დრაგუნთა პოლკში მიდის. სად? ტვერში ბატონო, ტვერის დრაგუნთა პოლკში. ჩვენს კავალერისტებში ბატონო კოტე, ოღონდ რუსეთის სხვადასხვა ქალაქებში გადაგვანაწილებენ, ასე რომ ერთად ყოფნა არ გამოვა. აი, ციკომას შინიც აქვს. ერთი სუნიც უკვე იყნოსა. მაგრამ შეიძლება გეშველება, ბადუ. მე ბადუ რა, ეს ხო კაკუცა ჩრდილია. უხაიროდ გადლეს, მაგრამ ჩემი ძმის გარეშე ვერა. ო, გლეხი კი ვარ, მაგრამ დავიჭავჭავოზე შამბირ და ჩაგრიცხავენო კაკუცას. ომში ცალცალკე რომ მივბრძოლო ჯორი, ასე უკეთესად ვისწავლით ბრძოლას. ო. ძალიან აერევა ქვეყანა. ომი ალბათ იქნება. მართლაც და ეგეთი პერიოდი. იქნება და ვიომებთ კიდეც. იგრძნობა ამ კაცში არწივი რა. აი, აი. გუმრობა მე. ეგლა გური დავიკი. რუსეთში ტაშფანდურს ნუ გადაყვებით, გაიგეთ? ო. სამხედრო ხელობა კარგად შეიძლება. ყველაფერს თავისი დრო აქვს. აი მახსოვრეთ. თუ ქვეყანა აერია ამ ღრუულ წყალში ქართველებმა ჩვენი ხლავი უნდა დავიჭიროთ. ილია საქმე ასაგრძელებელი. დაიბიცეთ. თუ თავისუფლების სამი დადგამ, როგორც ერთი ყველანი აქ გაჩნდებით. თუ ჩვენი ძვლები მიწამუნდა მიიბაროს მხოლოდ აქ, და მხოლოდ საქართველოსთვის. ფიცა, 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 აუცა უფრთხილდით. სოცხლე მიჭირდებით სამშობლოს. გაგიმარჯვებით. თავადო სიმონო, რა ქნათ ახლა? ალელოიალში. მაგი და შეგვეთილი მაქვს დიდი ხანია გველოდებიან. კი, რა? ალელოიალის საქმე. აგიჩი, და მაყურებელი არილება მართლა რა, არ ტრაბახობ. ეს ალბათ ჩვენი დამსახურება ნაკლებად არის, უფრო მეტად ალბათ კაკუცასი და აი ამ მთელი ამ ისტორიის კაკუცას გარშემო ვინც იყვნენ. იმის დამსახურება რომ ხალხს აინტერესებს და პირველად კი არ მოდიან რომ აი ნახოა ეს სპექტაკლი მაინც. რამდენჯერმე აქვს ნანახი? 20 ჯერ აქვს ნანახი, 30 ჯერაც აქვს ნანახი ვიცი ადამიანები. ხო და ეს რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია და ჩვენ ძალიან გვიხარია. ალბათ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მთავარი ფუნქცია თეატრის, რომ მაყურებელს ელაპარაკოს ძალიან მტკივნეულ თემებზე, შეახსენოს, ხანდახან გაუღვივოს ის რაც მივიწყებულია და ასე შემდეგ. კაკუცას ამბავი იყო ტაბუდადებული ამბავი. ჩვენთვის თითქმის უცნობი რაღაცა გადმოცემის ზღაპრად განაგონი ამბავი იყო და ჩვენ შევეხეთ ამას პირადად
ისტორიულ მასალებზე დაყრდნობით მოგვიწია მუშაობა და მე მგონი წარმატება გამოიწვია ტაბუს ახსნა. მაყურებელშიც დღესაც კი ამდენი წელია უკვე 200 სპექტაკლზე მეტი ვითამაშით და ყოველთვის ყავს მაყურებელი. ის ინტერესი არ განელა. მეთაურობით. გენერალ გიორგი მაზნიაშვილს.
გენერალ ილია ოდიშელიძეს გამარჯვოს. გენერალ სტივიდონ ჭავჭავაძეს გამარჯვოს. გენერალ გიორგი გვინიტაძეს გამარჯვოს. ერთ ბავშვიდები დაგვიბრუნოს მათი თავი. ბიჭებო, მოდი, ყველა ქართველ მეომარს ერთმა ხელი მოუმართოს. გამარჯვოს. ეთილი იყოს თქვენი მობრძანება, მარშალოს. ვიდებათ, ხავეს ნურებს! ანდონო, ოფიცრებო, ორი ოცუთით ქაქუცას თავს აგართმევთ, თავადო. ხო, ხო. ასისთვის სულ ერთი უნდა იყოს, ეხლა გეტყვი თუ ქორწილის შემ. ისმენ, გენერალ. ცუდი ამბებია მოსალოდნელი ქაქუცა. თურქებმა შემოგვიტიეს. ფრონტის წინახაზიდან გამოქცეული გენერალი მიშლევსკი გულგახეთქილი მოვარდა თბილისში. ოსმალებს ვეღარ ვაკავებთ. ეს მხოლოდ ნაცარი რომ შევატოვოთ ხელში, მთელი ქალაქი უნდა გადავწვათ. ქართველებო, თქვენ უ გეშინიათ, თბილისს მე თვითონ ავაფეთქებო. დიდი ბედენაა მე და ჩემმა ღმერთმა. რუსები გარბიან, თურქები გვიტევენ, ქვეყანა დაუცველი. რაღაც უნდა მოვიმოქმედოთ, გენერალ. ეხლა მაიხედი აქეთ. გენერალმა ვასილ გაბაშვილმა 4000 კაცს უკვე მოუყარა ბათუმთან თავი. თურქები სარიკამიშის მხრიდან აპირებენ დარტყმას. თუ ეს სიმაღლეები აიღეს, ბათუმსაც იოლად აიღებენ და თბილისამდე მათ ვეღარ გააჩერებს. მე რას მიბრძან? შენ უკვე გენერალ ვასილ გაბაშვილის დაქვემდებარებაში ირიცხებ. სარიკამიშის დაცვა შენ მოგიწევს. ეს ავსტრიის ფრონტი არ გეგონოს, ბიჭო. ძალიან ძნელი. როდის გავდი? ზეგდილით ბათუმში უნდა იყო. ნინო მეწოდება. დღეს ნურაფერს ვუერთ. ბიჭებსაც მე გავაფრთხილე. ხო გაგიგონია ქაქუცა, ომი და ხინი კახისა, მოსაწონია კაცისაო. ხოდა დღეს კახურად მოვიხილოთ. ვაკი კაცურად ვიბრძოლოთ. ბატონო, აქეთ მოგძალეთ ბატონო. ბატონო, ორი არ ამჯამოთ. მე მახსოვს პრემიერაზე რაღაც ხნიერმა მაყურებელმა ზემოთ იარუსზე ჰქონდა ეთქვა ბილეთი, გაშალა დროშა საქართველოს და იქიდან აფრიალეს. ძალიან ამაღლებელი იყო ჩვენთვის. თითქმის მთელ დას თვალებ დაუსველდა. იმიტომ ძალიან ამაღლებელი იყო ეს ამბავი. მე პრემიერაზე ვიჯექი ამ სპექტაკლზე. მაშინ ჩემი მეგობარი, უახლოესი მეგობარი თამაშობდა იმ როლს, რომელსაც მე ახლა ვთამაშობ. ვასკო ძოწენიძე. და მე ის ემოცია არასოდეს არ დამავიწყდება, რაც ამ სპექტაკლის ფინალში მოხდა ჩემთვის. ანუ გულისხმობ იმას, რომ ემოციურად იმდენად მძიმე და იმდენად რთული ვერ ვიტყოდი, მაგრამ ძალიან მძიმე იყო. სულაც არ მჩვევი, არც ტირილი, არც ცრემლი, მაგრამ თავის და უნებურად ესე მომდიოდა ეს ცრემლები. რატო? იმიტომ რომ მე ჩემს თვალწინ სცენაზე გათამაშდა ისტორია, რომელიც ქართველი ადამიანების მხრებზე გადაიარა. რა ქენი პიოსიგებო დაიჭირე ყველა. თავადის ხელით მოიწოდა შარაზი, დაიჭირე და ოჯახიც ამოუწყო. სადაც ხართ? მანაში ყავს დაწყვეული. ითავს ძალიან მინდა გამოვიდა, მაგრამ ჩვენ ვიჭირებ დაუშავს. თავადი ამომითრიეთ. დაიაკ მიმიბით. სწორედ გეუჯო. სამბელება თქვენ სწორად.
შენ ახარ ამათ მიყვარს. შენ ახარ ხომ? ფაშა პიცო! ჩეკას მითხარი სადარი შენი ერთადერთი ვაჟიშვილი ელიზბარი პარტიაში წვიგიგე ოჯახსაც შეგინარჩუ შვილი გავყიდო და პარტიაში მინიღე და რა ხო ოჯახში არ გაიზარდეს არ გაანებე რაც უფრო კარგად გამრანცხავს უკეთესად ჩავაძაღლე მითხარი სად არის შენი ვაჟი ელიზბარი რაც თქვენი ხელისუფლება მოვიდა ელიზბარი შინარყოფილი მაგრამ სულ რომ ერთი გამიწვევს შვილს როგორ გადმოგცე მოჩოლა ხომარანი სანამ ჩაგაძაღლე ერთ ამბავს მოუყვები ჩემს პიოსიკებს და შენც ხური მიგდე ბებერო აი ერთი თუ ნახოთა ამ 500 წლის უკან იყო ეგეთი დამპრობელ ზავაი ვადელი თემურ ლენი ძალიან მაგარი, ძალიან მაგარი. აბა ერთი უყურე, როგორ იხევა სამეფო წერილები. თან გარშოქშიც იყრებ. ჩანს მოდრიშ. აი ეგეთი მაგარი იყო ეს თემურ ლენგი რომ თელ დუნიაზე დააყენა შიში. აი მასთან წინამდებობას ჰაზრი არ აქვს. კრომე აი ეს გიჟვრაცვა ქართველებისა. შვიდჯერ შემოესია საქართველოს, შვიდჯერ. შვიდჯერ შემოესია საქართველოს თემურ ლენგი. აი გიორგი მეფე მეშვიდე, რომელიც ხავდა ტბაში. არც ერთხელ არიან. ნაბაროდ, სადაც წაატანა ხმალი დაახვედრა დიდ ზავაივატებზე. კი მაგრამ ეგენი შენ საიდან იცი შე რეკვე თავი განადეთ აი საიდან ვიცი და ერთმა ანტიკვარ სპეკულიანტმა მითხრა თან ზემოდან ეგეც დააყოლა რომ აი ამ გიორგი სიდმოის აბჯარი პოლნი კომპლექტი გაღმა გორელ ვაჩნაძიან ოჯახში ინახება უკვე აგერე 500 წელიწადია აი ხლა საწავიდოდა რა თქმა უნდა აქარ და ჩემი პიოსიკები მომიძებნენ მაგრამ გიორგი მეფის აბჯარი შერადგინდა. მან ფაშეული არაფერი არ არის. ოქრო იმაზე არ არის და ვერცხლი. ეგ ოჯახის ნივთია. ჩემ წინაპარში მეფე მაჩუკა თურმე. თქვენაში გჭირდება. მერე და ეგ აბჯარი ჩემ ოჯახში არ იმათება თყვილად ეძებ.
აი მაგას უკვე შენ ამხანაგო თავადო აღარავინ გიკითხება მე აქაც მომწებნი რას დავწვა და რას წავიდე აი რევკომისა და ჩეკას გადაწყვეტილებით გაღმაგური ვაჩნაძიან ოჯახი ეკუთვნება კონფისკაციასო აი აქ წერი და ოჯახის წევრები უნდა დაიხვრიტონ ნუ აი ეგეც რო წერი აი ეს შენ თავადო და მე და ის ანტიკვარ სპეკულიანტი მაგ აბჯარს გიორგი მეშვიდისას ერთ ანტიკვარ სპეკულიანტს მივყიდით იქ უკეთ შეგედაღებათ ქართველებს ელის მარი გადაგიხდით ბებელი ბებელი ჩამიგდეთ და მაწამებთ არა თახემზამ კიდია ერთხანიანის მარი წინაპრებთან რომ მიხვალ ბებერო გადაეცი ირშალად ვარტო გიორგი მეშვიდის აბჯარი გეოსუმიჩმა შაირგოთქო აი ახლა კი შაკაცახლე იარაღი გინდაგებს დანა ნახდი და უყვარი გონია ვერ არის კარგად სუმიჩის საქმე.
ასე რა მოგაკლევინო? ზანი აკურატ კივილი. გაგაყვანა სადმე ტყეში, ხესთან, ყურიძიში, გეთქუცა, ნაგარი დაფარებული იყო. რა უნდა მოგაშიგნიდა, ბიჭო? იმიტომაც გამოვშიგდე კალისტრატე ჭიკიჩ, რომ იქნებ მომძებნო და მერე მე ვიცი. თითოეული მსახიობი, რომელიც განასახიერებდა იმ დროინდელი იმ ისტორიის გმირებს, იყვნენ იმდენად დამაჯერებლები, იმდენად სავსე ამ მუხტით და ამ ენერგიით, რომ დარბაზი თითქმის 3 საათის განმავლობაში იყო გასუსული. პირადად შეხვდეს მოხდა ისე, რომ ამ სპექტაკლის პრემიერის შემდეგ საზოგადოებრივი მაუწყებლის ბადეში ჩაეშვა, მოკლედ წარმოებაში ჩაეშვა დოკუმენტური ფილმების ციკლი ოკუპაციაზე. ხო და მე ვიყავი ამ პროექტში, 17 დოკუმენტური ფილმი შეიქმნა დოკუმენტური ფილმების სტუდიაში და მე ვიყავი, ესე იგი, წამყვანი მთრობელი, კადრშიც ვიყავი, კადრში გარეთ და აი მოხდა ეს, აი ამ პრემიერის მერე მალე მოხდა ჩემი ამ პროექტში ჩართვა. შემოსულიყავი თბილისში, მთელი ჩეკადა რევკომი შენზე მუშაობს. წერილები და შუაკაცებით ლაპარაკი აღარ გამოდის, ბატონო კოტე. პირადად მინდოდა რომ ენახე. დეპეშა, დეპეშაზე მოსდის. ფილმე მახარაზე სტალინისაგან ეს ერთი ქაქუცა ჩოლოყაშვილი რა გაგიხდათ? რა გაუხდათ და ეს გაუხდათ, რომ ჯერ სულ რევკომისა და ჩეკას უფროსის თავები გორაობენ? ოჯახები აღარ დატოვეს. ჩიტამებით ხოცავენ თავადებს და აზნაურებს. გაძარცული და კარმორღოული დგას ეკლესიები. ამ ხალხს მიერეკებიან და ძალით აყურებინებენ, როგორ ყრიან გუმბათებიდან ჯვრებს. წლეულს მარტო 7 ეგეთი კოკავშირელი ჩამოხსენეთ გუმბათებიდან ტყვით, მერე ხალისით წავხდეთ. ტერორით არაფერი გამოვა, ბატონო კოტე. თორე უკვე წლეულს 5 რევკომის თავმჯდომარე და 7 ჩეკას უფროსი დახვრეტა შენო ბიჭო. ჩვენი ელისბარ ვაჩნაძის იმ ამოწყვეტილ ოჯახს 5 ბობოლა ჩეკისტი დავაკალით მე და რაფიელერის თავმა თელავში. რა გამოვიდა? მერე რა თქვიდა რა? მაგათ ნაცირადას რა გამოულებს? ისე ვიპოვნიან ვიღაცას და დანიშნავენ თანამდებობაზე. ერთი დიდი აჯანყება სიცოცხლით ღირს, ბატონო კოტე. სამი დღის წინ შევიკრიბეთ. სამხედრო ცენტრი და დამოუკიდებლობის კომიტეტის სრულშემადგენლობით. ჩემს გარდა ორივე გენერალი ანდრონიკაშვილიც და წულუკიძეც შენს აზრზე დგანან, რომ მომზადდეს ერთიანი აჯანყება. დამკომში ეროვნულ დემოკრატები და სოციალ ფედერალისტებიც მემიჭერენ ხარს. მე შევგემარო. შევჭი. ჯერ გითხარი ჩვენ რა გვერდება და მე შემოგიერთდებით. მაგრამ იძალები მჭირდება, თორემ ახლოს არ გავიკარებდი მე შევჭებსა. აა ქვეყნის დაქცევას შვიდად უყურებენ და იმაზე ფიქრობენ, რა სიზმარს ნახავს პარიზში, ნოე ჟორდანია და იმის მიხედვით რა დირექტივებს გამოაგზავნეს. შეკე. ხელსურეთში აჯანყება მზადდება, ბატონო კოტე. ჩვენ რანაირადაც არ უნდა დავგეკოთ მოსახდელი მაინც მოხდება. ერთი კუთხის გამოსვლით არაფერ შეიძლება, კაკუცა. რა, არაო მაბიძინა პირველმა სვანები ამათთან 6 თვის ვანძელზე. რა გამო მეწმუნეთ გენერალო. ერთი ხელსურეთი თბილისთან ახლოს არის. მეორეც ის რომ ჩრდილოეთიდან ჩეჩნეთი აღწევს. შეიძლება ამ ძალები თბილისის დაბრუნება. თუ სოციალ-დემოკრატები ლაშქარაშვილის რაზმებს დამახმარებენ, წითლების ლიკვიდაციის გეგმა მოფიქრებული აქვს. მე შემიძლია შევარიგო გადამტერებული ხელსურები და ჩეჩნები. შამილის შვილიშვილი გენერალი ბატაევი ჩემი მოკავშირე და ძველი მეგობარი. მე ჩაუდგები სამხედრო ოპერაციებს სათავეში. მაგრამ მთელი საქართველოს დარაზმა დამკომმა და სამხედრო ცენტრმა უნდა იპასუხოს. თქვენ რას იცით? შენია ბიჭო, ამ პარტიების უთავბოლობამ კიდევ რაიმე უბედურებას არ გადაგყვანოს.
მაგარი ჩემი ცულები მელოდები. რა პასუხი მიუტან? აღარ შეგაყვე. კოტე მე ვიცი რომ რამოდენიმეჯერ უკვე შემოგთავაზე საზღვარ გარეთ გამგზავრე. თავს მოვალეთვლი გაგაფთხე. ჩეკა ყველანაირ მიზეს ეძებს თქვენ სასაყვარად. მაშინ ძლეს სამ დღეში თურქეთში გადაგიყვანთ. ჩვენს მეგობრებთ. თქვენ შეძლებთ იქიდან მართოთ მოვლენები. ვერც მომდგენე რომ ცეაჭებს. მაგას მთხო. წოდებით მაინც ნუღა მომმართავ. სად გამონილა გენერალი ჯარსტოვებდეს? ჩვენ მაგალითი ვართ ხალხისთვის გაკუცა და ისე უნდა მოვიქცეთ, როგორც გვეკადრება. სხვა პასუხს არ ცველოდი თქვენგან. თავად. გაკუცა. ეს პორტსიგარი ილიას ნაკურნი. არ მინდა რომ ჩემი რომ სხვამ ვინმე მიითვისოს ისევ შენთან იყო საჯობებს. დღეს კაციცა და ნივთიც ტყეში უფრო დაცული არასაში. მე შემენახება კია? შეთხვი არ მოგეკარება! დაიხსოვე ჩემი სიტყვა. რჩეული ხარ და იმიტომ. მშვიდობით, საშა. მშვიდობით. ჯუ, ლანდივით გვერდიდან არ მოშორდება, ეგე? აიც. ესე შენ ჩემგან მაგარი. ვა. გამოგვადგენ. აი ხედი აქ. უბრალო არ გეგონოს ბიჭო. ეფის ნაცვალ რომანოვის ნაჩუქარი. ვაში. ეს ძვირფასი ნივთია თქვენთან იყოს. ანდრე ბატონიშვილის ნარბენ ბილიკებზე დიდი ხანია ბალახი ამოვიდა. ერთმა გამარჯვებით გაგათერინო შენს და შენ შეფიცულებს.
როცა ამ სპექტაკლზე დაიწყეთ მუშაობა, ეს იყო ერთი ძალიან ლამაზი ფურცელი მთელი ჩემი თეატრალური მოღვაწეობა არ მინდა ვთქვა, იმიტომ რომ მოღვაწეობა სწორედ და ძალიან პრეტენზიულად ჟღერს თეატრალური მუშაობის პერიოდში. იმიტომ რომ კაკუცა ჩოლოყაშვილი მართლაც ერთ-ერთი გამორჩეული იმ გმირთა შორის გმირი იყო, რომელზედაც ძალიან ბევრი იწერებოდა. ბევრი ლექსი, ბევრი სიმღერა შეიქმნა. ჩემი როლი პოპულარული არ არის, მე როგორც ხედავთ კოსტუმის მიხედვით რუს გენერალს ვასახიერებ, გენერალს რომელიც ილია ჭავჭავაძის მკვლელობის შემდეგ რაღაც სინიკურ შეფასებებს აძლევს კოტე აფხაზთან შეხვედრისას, კოტე აფხაზი როს თხოვს რომ გამოძიება დროულად დასრულდეს, ეს მიკი მოკიბი აკეთი იქით იცილებს გზიდან, მაგრამ უნდა მოგახსენოთ რომ მე მიყვარს ეს როლი, იმიტომ რომ ეს როლი მიყვარს არა იმიტომ რომ ჩემი ბუნების რაღაც ნაწილს წარმოადგენს, არა, მიყვარს იმიტომ რომ ამ სპექტაკლის განუყოფელი ნაწილია. სპექტაკლში უარყოფითი გმირებიც არიან, დადებითი გმირებიც არიან და მე ამიტომ მიყვარს რომ რაც შემიძლია მაქსიმალურად ჩემი პროფესიიდან გამომდინარე პატივს ვცემ აყურებელს და პატივს ვცემ იმ ავტორს რომელმაც დაწერა და იმ რეჟისორს რომელმაც ეს სპექტაკლი შექმნა. დამარცხებული აჯანყება ისტორიას ჩაბარდა. სანამ ერთი შეფიცული მაინც დარჩება საქართველოში, ისინი სოფლებს გადაგუკავენ. საშა, ჩეჩნეთში გადახვალ. ბარათს, გენერალ ბატონს გადასცემ. ელო, ელისმა, გაჭველო. კაცები დაგზავნეთ. ყველა სამხედრო შენაერთმა დაუყოვნებლივ დატოვოს საქართველო. შეასრულეთ. ბადურ, მოდი. გოგირდანო სოფელია, ხო იცი? ვიცი, მერე. აი, ქუთენია, გამოივლის მაისობი. აი, ეგეც მოსაცილებელია. დიდი გაიძვერა ვინმე ფრთხილად უნდა იყო. ცოდე არ შემისრულებია თვალით არ გამენა. მოდა მეც გავყვები. შენ აქ დარჩები. რატო? სახიფათოა და იმით. სხვებისთვის რა არის სახიფათო? დარჩები მეთქი. თუ რა შენი ძმა ვარ? ამიტომ ხელი დამაფარო. ეს ოფიცერია, ჩემი იდეა არა. ამის შვილა კაკუცა. სულ შენ ჩდილში ხომ არ ვიდგები? ხედე ამას. ბადურ რა? ჰე? სკრიპაჩ, წამო, წამო. სამი თვე მაქვს, ბადურ!
ასიაძი მაინც ეყოლება მაისო შენ კიდე სამი წრა მაგ ბიჭო მეფორნემ გავყიდა მაგის ნატრები და დავატირე რა ჩამეთ ბადუნ არ უნდა გამოშვა ის დამყარი მეფორნე ღამე სახლში ჩაწვრადე ბადუნ ალფაში ვარ არც ეგრეა საქმე მაისოს როგონი რა მოიპიგრე ბადუნ შენი ტყვეობა იქნება ჩოლოყაშვილი ჰა სვარი ხომ არა ვარ საღალობის ხრიში ჩამაძაღლონ გორკი დადებული სვარი ჰა აღარ ისピრა მოიპიგრე ბადუნ მაისოს მაინც გავიყოლებ მაგის ნატრები და დავატირე მაინც ვერ გავახსნა სიმონიკა ჩოლოყაშვილო აღარ იარაღი გამრები არგენტობით თვითონ მაისოვი შემოვიდეს და იმას ჩავარდებით იერები დაყარე და სიცოცხლეს შეიერთულე ცოტათი მომიახლოვდეს და მერე მე ვიცი ვა დებით ბადურ იცი რა სიმონიკო როცა იფუტკებს შენ დაწექი მე გადაგეპარები იქნება ერთი მაინც დავშვით ბიჭო ცოცხალო აგიჟდი ბადურ მერა სხვა ოჯახში გავიზარდე ხაკუძას ცოცხალმა თვალებში როგორ შევყიდო შენი ჭირიმე სიმონიკა შაბათით სუფთავი ვარ ცირა სიმონიკო რაზე უნდა ვიფიქროთ ბიჭო ბავშვობაში ნანატრი სიკვდილით აკვდებით გახსოვს რამდენჯერ ვინატრია ვაშკაცურად მოკვდეთ მოვიდნენ ბადურ დაწექი სიმონიკო დაწექი ორი ყუმბარით ნაღდად გავიყოლებთ ბადურ შენი ჭირიმე სიმონიკო სპექტაკლია და თუ კი ეს სპექტაკლი დღემდე რეპერტუარში ალბათ ერთ-ერთი მთავარი არის ის რომ თემა არის ძალიან მტკივნეული აქტუალური სამწუხაროდ აქტუალურია დღემდე ეს თემა ბრძოლა იმპერიასთან რომელსაც ჩვენი ქვეყნის ჩაღალფა უნდა დღესაც ასე გმირობა არის ფიქრი შენ ხარ შენი ერიშვილი თუ არა ხარ და ამ სპექტაკლში არის ეს ცოტა თითქოს პრიმიტიულად რა ესენი კარგები ესენი ცუდები მაგრამ სამწუხარო ცხოვრებაში ისტორიაში ეს ერჩება. ან კარგ მოქალაქეთ რჩები ისტორიაში, ან ცუდ მოქალაქეთ და ეს დეტალები უკვე თანამედროვეებისთვის არის საინტერესო, მაგრამ ისტორიისთვის და საუკუნეებისთვის იქ აღარ არის. ამიტომ თავდადება სამშობლოსთვის თავდადება მნიშვნელოვანი არის ყოველთვის და დედააზრი ამ სპექტაკლის ჩემთვის პირადად სათქმელი ის იყო, რომ ბრძოლას ყოველთვის აქვს აზრი. ეს შეჭამას არაკამიში შეჭრილობა დარდმა უქნა ეს დარდმა
ამ დღეს კიდე როგორ გაუძლო ცოშურის ტანჩის ამბების მე. ისე ხასიათით რაფერ არის ბიჭო? რა ვიცი, მოცეკვავის ტანს ინარჩუნებს ესე. ერთი ორთვეს ალბათ კიდე მეყოლება გადაცა. აიც შეიძლება ოთხს. ოხ და ფაულ ფაი. ძილიც 7 გაუკრა. ვინო ჩამოგიტანა ჩვილებო? მართალია ლევილშია მოყანილი, მაგრამ ქართული ჯიშისა 21-ში რომ მოგდიოდი, ათინერგი 90-ის საფირავე წამეხე და იმ ყირს უძინის ღვინო. იყობოდით ვინის ისტორიას, მაგრამ მაშინ თქვენ ქისტოს აჩხაკუნებით და კეთს გამოხვედით. აგარი მეომრე. Дамшвит ептини моцва. Дастна ептини моцва. Рац какуца митвирта. Магас кдекацоба ჭირდებოდა. Ама, ყველას დაანახა რომ ბრძოლას ყოველთვის აქვს აზრი. ყოველთვის ეპტიმე მოцва რო. კი. ყოველთვის ხოსთანეთ ესევები ამოგვიშლიდეს. მარტო სულება დაგყარეს ამ უცხო მიწაზე უსამშობლოდ. არა. მაგალითი ბიჭო. დღესაც რო წეიკითხავე მომავალი თაობები, არ ვიტყვიან გულხელ დაკრეფილები ისხდნენო. გაგცამდა თქვენ ყველა კიდევ ერთი ძარღვიანი ლეგენდა დატოვეთ ჩვენი ქვეყნის ისტორიაში და თქვენ გენაცვალე გნირები. აი, თვითონ მოძღვარი მოიყვანე. მოძღვარი. დათო შეგაძვრის მოძღვარი. რაფერ ბიჭო? ყველი ჩამოგიტანე. ლევილში თხამყავს ერთი. ვიკენტა დავარქვი და იმის გზესო და იმის ყოველ შაბათ მითო ვარ კაში. რაღა შენც თუ არ მოგიწევს ბიჭ, მაგრამ ისიკინე შენც, მაგრამ ჩამიტანოს ჩოლოყანც სასაფლაოზე. შემპირდი საშა, შემპირდი. ნახოცა დამშვიდი ნახოცა. რატომ არა? თლად მასაც არ არის საქმე. იმ ექიმმა თქვა რომ ეს სამალი მოუხდაო, ეს აირიც მოგიხდა. დამიჯერე, კარგად იქნები, უკეთხარ. კარგად იქნები, ნახოცა დამშვიდი, კარგად იქნები. აი შენ ნახე, ჩვენს უყოლა ჩვენი ფეხი თუ არ ჩავიდა სამშობლოში. დამშვიდი რა. აბუცა
Ჭლექით გარდაიცვალა პოლკოვნიკი ქაკუცა ჩოლოყაშვილი. ჩოლოყაშვილი შედარს საფრანგეთის მიწაში დიდხანს არავინ დატოვებს, ბატონო დიუგე. რადგან სამშობლოსათვის გაღებული მსხვერპლი ამაოდ არ იკარგება.